მომავალ ოლიმპიადაში მონაწილე ქართველი სპორტსმენები საჩხერის მოსახლეობას შეხვდნენ, მათ შორის რიო-დე-ჟანეიროს ოლიმპიადის ლიცენზიატებიც იმყოფებოდნენ. ღონისძიება საჩხერეში ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში გაიმართა, შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ჩვენ დღეს მოწვეულები გვქვავს ის ოლიმპიელები, რომლებმაც თავის ისტორია შექმნეს საქართველოს სპორტში, რაც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი ისტორიისათვის, ჩვენი მომავალი თაობისათვის. დღევანდელმა ღონისძიებამ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ გააკეთა ის გამოწვევა, რაც ჩვენი რაიონისათვის ერთ-ერთი სტიმულია. ზუსტად იმ სპორტსმენისათვის, რომელსაც ლაშა ტალახაძე ქვია. მე მიხარია, რომ მე დღეს ვიმყოფები ჩემ, რა ქვია, ძალოსანთან, ჯერკობასთან და მერე ლაშა ტალახაძესთან. მაგის სამშობლოა, ასანიძე სამშობლოა. მომავალ თაობას უსრულებ, ჯანმრთელობას, სიხარულს, ბედნიერებას. იმოდერა საქართველოში ბედლები ჩამოეტავდა. მოხუცი კაცის გაახარო. ამერიკაში ჩატარებულ სოფლის ჩემპიონატზე მოვიპოვეთ ოლიმპიური ლიცენზიები, რომელიც ტარდება ოლიმპიადა რიოში და რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ ეს გავახაროთ ჩვენი გულშემატკივრები და ბედლები დამშვენებულები დავბრუნდეთ.